მაგრები ხო, 100 ლარში რაც მამივიდა? მაიცა კაცო, ზაურას გამოართვე ისევ ნისია და. არა კაცო. მალე სუას პაკრიშკებსა რო დაადგი თვალი ის გაასაღე? არა ქალო, მუშაობა დავიწყე, მაცადე. ვაიმე, სადა? იმიჯ პერსონა ვარ, შამოსი. სოლიდურად კი ჟღერს, მაგრამ რა არის ეგა? ანუ იმიჯ პერსონა ვარ, შამოსი, შამო ასოცირდება უკვე ჩემთანა, მიხვდი შენა. ანუ მე ხო ხალხსა რასაც ვეტყვი იმას დაიჯერებენ. ვეტყვი რომ აქა კარგი პროდუქტია, მობრძანდით იაფია ფასები მეთქი, მაგრამ დამიჯერებს ყველა, არ დამიჯერებს დაუგირებს უღელასა. აი აი შენ რო დაგიჯერებს ხალხი რა. იცი რამდენი ლაიქი მაქვს? ბიჭო, დაჯერება ერთია და ლაიქები კიდენა მეორე. ვაიმე სულ გადაჯიშდა ეს ხალხი, აი შენსას რო დაიჯერებენ რა. ეი, შენ ამიდი გაშალე ვაქშამი, იგეთი საჭმელები გამიკეთე, რომ ლოგინამდე ვერ მივასწროთ. იმე, ჭირი შენა. ესა შავ წვათუში ჩავხრაგო. ნახევარი შასწვი, ნახევარი ჩახარაგე, ხო. მიდი, მიდი, მე მანამდე წამოვგორდები და აბა შენიც, მიდი დაგელოდები. ო, გადაღება მქონდა დღესა. დავიღალე. კაია ბიჭო.